როდესაც ვლაპარაკობთ იმის შესახებ, რომ ადამიანი მართლდება მხოლოდ რწმენით, იმას არ ვგულისხმობთ, რომ მას აქვს რწმენა, მაგრამ ხუთი წლის შემდეგ მართლდება. არა, რა წამ სირწმუნებთ? მაშინვე მართლად შეიძლება ითვლებთ ხუთის წინაშე. შეიმოსებით ქრისტეს სიმართლის მოსასხამით და მიიღებთ ყველა სიკეთეს, რაც გამართლებას მოყვება შედეგად. რწმენისა და გამართლებას შორის არ არის არავითარი დროის შუალედი. Da meinst, ჩვენ ვამბობთ, გამართლება მხოლოდ რწმენით. ამაში ვგულისხმობთ იმას, რომ რწმენა ლოგიკურად წინ უძღვის გამართებას. ან ეს შეიძლება ასე თქვათ: რწმენამ მხოლოდ გამართლებით. ჩვენ ვიცით, რომ გამართლება არ უსწრებს წინ რწმენას, არამედ რწმენა უსწრებს წინ გამართებას, ლოგიკური თანმიმდევრობიდან გამომდინარე.